ათასწლეულის გამოწვევის ფონდი ზესტაფონში სკოლების რეაბილიტაციას იწყებს ქართული სამშენებლო ჯგუფის ტრენინგის სკოლის ადმინისტრაციისა და მომუშავე პერსონალისთვის. ყელტერფიანობის პრობლემის მოსაგვარებლად კლინიკა ფერომეთში ახალი მეთოდი დაინერგა. მეთერთმეტე კლასელთა გამოცდების განრიგი ცნობილია საგანმანათლებლო უწყების ინფორმაცია სპექტრში. ათასწლეულის გამოწვევის ფონდის სამშენებლო ჯგუფი ზესტაფონში იმყოფებოდა. ქართული სამშენებლო ჯგუფის წარმომადგენლებმა მე-6 საჯარო სკოლაში გაცნობიტი ხასიათის შეხვედრა ჩაატარეს და იმ სკოლების ადმინისტრაციას გაესაუბნენ, რომლებშიც მილენიუმის პროექტით შენობების სრული რეაბილიტაცია უნდა დაიწყოს. ზესტაფონის მუნიციპალიტეტში ათასწლეულის გამოწვევის ფონდი მე-6, მე-7 და სოფელ დილიკაურის საჯარო სკოლებს თანამედროვე სტანდარტებით კეთილმოაწყობს. ქართული სამშენებლო ჯგუფის წარმომადგენლების განმარტებით სკოლის რეაბილიტაციაში მონაწილეობის მიღება ადგილობრივ მოსახლეობასაც შეეძლება. პროექტის ხანგრძლივობა დაახლოებით 1 სასწავლო წელია, მისი ღირებულება კი 1 მილიონ ლარზე მეტია. სრული რეაბილიტაცია კეთდება ამ სკოლების ფასადების, იატაკების, კარებების, სვეტიცერტილების და თანამედროვე სტანდარტებით იქნება დაახლოებით პროექტის ხანგრძლივობა იქნება 6-7 თვე. და შემდეგ გზები გაკეთება, ღობეები გაკეთება და ახლობლად 1 სასწავლო წელი დაჭირდება მთლიანი სრული რეაბილიტაციისთვის. დღეს მიდის ჩვეულებრივი ტრენინგი. ტრენინგი უტარდება, ასე ვთქვათ, გაცნობიტი ტრენინგია იმ მუშა მოსამსახურებს, რომლებმაც უნდა მიიღონ მონაწილეობა ამ რეაბილიტაციაში. ასევე ჩვენ დავპატიჟეთ სკოლის ხელმძღვანელობაც და პატარა მონახულება გაუკეთეთ ურთიერთ გაცნობიტი, ასე ვთქვათ რა. თარიღები დაწყებით ამთვის ბოლოს დაიწყება. პირველად ის სამუშაოები იქნება ჯერ, ასე ვთქვათ, მობილიზაციის პროექტი. ნუ ეს გულისხმობს შენობას, როგორც ხედავთ, გაცლილია, შემოიღობება მთლიანად პერიმეტრი და შემდეგ უკვე დაიწყება, თვის ბოლოს დაიწყება და სადღაც ნავარალოდებია წლის ბოლოს დასრულება. უნდა აღინიშნოს, რომ ზესტაფონის სამ სკოლაში ჩატარებული რეაბილიტაციით მილენიუმის პროექტი საქართველოში მუშაობას დაასრულებს. როგორც მე-6 საჯარო სკოლის დირექტორის მოადგილემ განმარტა, სარემონტო პროცესის დასაწყებად სკოლის შენობა მზად არის და მომავალი კვირიდან სამშენებლო ჯგუფის მომსახურე პერსონალი უკვე დაიწყებს წინა მოსამზადებელ სამუშაოებს. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ სკოლას ნამდვილად ძალიან გაუმართლა იმით, რომ მილენიუმის პროექტში მოხვდა. ეს არის ათასწლეულის გამოწვევის ფონდი და ფაქტიურად ჩვენი და მე-7 სკოლის გარემონტებით ამთავრებს მილენიუმი, ამოწურავს ფაქტიურად თავის სამუშაოებს. ეს იქნება ბოლო განხორციელებული პროექტი საქართველოში. ფაქტიურად სკოლა უკვე დაცლილია. და ჩვენ სასწავლო პროცესი უკვე დავიწყეთ ალტერნატიულ ფარჩი, კერძოდ მე-4 საჯარო სკოლაში, სადაც მეორე სმენად შევდივართ. და ფაქტიურად მზად არის ყველაფერი იმისთვის, რომ ყველაფერი ისე ჩატარდეს, რომ არც სასწავლო პროცესი შეეშალოს ხელი და არც არეაბილიტაციო სამუშაოებს. რაც შეეხება მე-6, მე-7 და დილიკაურის სკოლების მოსწავლეებს, ისინი მიმდინარე სასწავლო წლის დასრულებამდე სწავლას ალტერნატიულ სკოლებში გააგრძელებენ. ყელტერფიანობის ქირურგიული მკურნალობა ზესტაფონში შესაძლებელია. კლინიკა ფერომეთში დღეისათვის ამ დაავადების სამკურნალოდ შემუშავებულია მცირე ინვაზიური ქირურგიული მკურნალობის მეთოდი სპეციალური ბიოიმპლანტის გამოყენებით. საქართველოში აღნიშნული ტიპის ოპერაცია მხოლოდ 2 სამედიცინო დაწესებულებაში ხორციელდება: თბილისის ბავშვთა კლინიკასა და ახლა უკვე ფერომეთშიც. სოფლიოში მცირე ინვაზიური ქირურგიული მკურნალობის მეთოდი მხოლოდ 2 წლის დანერგილია. ზესტაფონში კლინიკა ფერომეთში დასახელებული მეთოდი უკვე დაიტესტა. როგორც ორთოპედ ტრავმატოლოგი ვახტანგ ლაშხი ამბობს, სამ პაციენტს უკვე ჩაუტარდა შესაბამისი მკურნალობა. მისი განმარტებით ოპერაცია კეთდება 2 სანტიმეტრიანი განაკვეთით და მხოლოდ 10 წუთს გრძელდება.
საქართველოში ეს ოპერაცია პრაქტიკულად არსად არ კეთდება. პრაქტიკულად ორი ადგილი არის სულ მაშტა კლინიკაში თბილისში, სადაც კეთდება ეს და კეთდება ჩვენს განყოფილებაში. ძალიან კარგი შედეგია, მცირე ინვაზიურ ოპერაციად ითვლება. განაკვეთი სიგრძე არის სულ სანტიმეტრი, სანტიმეტრი ნახევარი. ოპერაცია მთავრდება ერთ ტერფზე, ოპერაცია მთავრდება დაახლოებით 5, მაქსიმუმ 10 წუთში. ყოველგვარი ფიქსაციის გარეშე, ანუ თაბაშირის გარეშე და ამ შემდეგ ტერფის თაღის ფორმა სწორდება პირდაპირ თვალდახელშუა თვითონ ოპერაციის მსვლელობაში. ასე რომ ოპერაცია ნაჩვენები არის იმ ბავშვებისთვის, ვისაც ბრტყელტერფიანობა აქვთ, იმ მოზრდილებისთვის, ვისაც ბრტყელტერფიანობა აქვთ. ჩვენ ბატონო, ხო და ჩვენ ასე ვთქვათ, ვიწვევთ კონსულტაციისთვის ასეთ ამკვირვებს ჩვენთან, რომ გავარკვიოთ, არის საოპერაციო, არ არის საოპერაციო, შეიძლება კონსერვატული მკურნალობა მისი თუ არ შეიძლება. როგორც ტრავმატოლოგია ცხადებს, შესაბამისი მკურნალობა პაციენტს უკეთესია 7-8 წლის ასაკში დაენიშნოს. მიუხედავად იმისა, რომ მისი ასაკობრივი დიაპაზონი 6-დან 40 წლამდეა, მაინც სასურველია დაავადება ადრეულ ასაკში გამოვლინდეს. ასაკობრივი დიაპაზონი არის ძალიან დიდი. ეს 7-8 წლის ასაკიდან დაახლოებით 40 წლამდე, 47, 48, 50 წლის, მაგრამ იქ დიდ ასაკში ამას ძალიან სკრუპულიოზური შერჩევა ჭირდება. შესაძლებელია ეს ოპერაცია დიდ ასაკში არ იყოს და დაჭირდეს რაღაც დამატებითი, ასე ვთქვათ, ჩარევები, მაგრამ ბავშვებს, როცა ტერფი პლასტიკური არის, როცა მობილური არის ტერფი, ჩვენ ბატონო ექვემდებარება, ასე ვთქვათ, კორექციას, მაშინ ეს ოპერაცია ძალიან კარგად მუშაობს. ოპერაცია მაღალ ტექნოლოგიურ, მაგრამ მცირე ინვაზიურ ტიპს განეკუთვნება. კლინიკა ფერომეტში პრტყელტერფიანობის ქირურგიული მკურნალობისას გამოიყენება იტალიური იმპლანტი, ანუ სტენდი, რომელსაც ამოღება არ სჭირდება და პაციენტს უკვე 24 საათში შეუძლია კიდურის სრული დატვირთვა. განათლების სამინისტრომ 11 კლასის გამოსაშვები გამოცდების განრიგი დაამტკიცა. 2017-2018 სასწავლო წლის სკოლის გამოსაშვები გამოცდები ივნისში ჩატარდება, ცნობილია თარიღებიც. 12 ივნის 11 კლასელები გეოგრაფიას ჩააბარებენ, 13 ივნის ბიოლოგიას, 14 ივნის კი ფიზიკას. რაც შეეხება ქიმიას, 11 კლასელებს ამ საგნის ჩაბარება 15 ივნის მოუწევთ. 11 კლასელთა საატესტატო გამოცდებზე შესაბამისად პრეტესტიც გამართება, რომელიც გამოცდების დაწყებამდე ერთი დღით ადრე, 11 ივნისს ჩატარდება, მასზე დასწრება სავალდებულო არ არის. ცნობილია ასევე, რომ 2018 წლისთვის სკოლებში სასწავლო წლის დასრულებისა და არდადეგების დაწყების წესში ცვლილებები შევიდა. მინისტრის ბრძანებით საჯარო სკოლებში 11 კლასელებისთვის სასწავლო წელი 11 ივნისს დასრულდება. როგორც უწყებაში განმარტავენ, მოსწავლეებისთვის უმჯობესია, რომ გამოცდები სასწავლო პროცესის პარალელურად არ წარიმართოს. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური აქტიურ მუშაობას აგრძელებს ქვეყნის მასშტაბით უაქციზო სიგარეტის გადაზიდვა შენახვა რეალიზაციის ფაქტების გამოვლენისა და აღკვეთის მიზნით. საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონში პირთა ჯგუფის მიერ მარკირებას დაქვემდებარებული დიდი ოდენობით აქციზური საქონლის აქციზური მარკის გარეშე გადაზიდვა შენახვა რეალიზაციის 3 ფაქტი გამოავლინეს და 3 პირი დააკავეს. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოღებული სიგარეტის საერთო საბაზრო ღირებულება 14000 ლარს აღემატება. საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური აგრძელებს აქტიურ მუშაობას ქვეყნის მასშტაბით უაქციზო სიგარეტის გადაზიდვა შენახვა რეალიზაციის ფაქტების გამოვლენისა და აღკვეთის კუთხით. საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონში პირთა ჯგუფის მიერ მარკირებას დაქვემდებარებული დიდი ოდენობით აქციზური საქონლის აქციზური მარკის გარეშე გადაზიდვა შენახვა რეალიზაციის 3 ფაქტი გამოავლინეს და 3 პირი დააკავეს.
საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ორ შემთხვევაში ბრალდებულების მართვის ქვეშ არსებული სატრანსპორტო საშუალებებიდან ამოღებულია სხვადასხვა დასახელების საერთო ჯამში 2880 კოლოფი უაქციზო სიგარეტი, ხოლო მესამე შემთხვევაში ბრალდებულის საცხოვრებელი ბინიდან ამოღებულია სარეალიზაციოდ გამზადებული 3000 კოლოფი უაქციზო სიგარეტი. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოღებული სიგარეტის საერთო საბაზრო ღირებულება 14000 ლარს აღემატება. საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მეორე სიმუხლის პირველი და მეორე ნაწილებით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 4-დან 6 წლამდე ვადით.